აცხო ღმერთ ერი შენი და აკურთი სამკვირველი შენი. მოქხედენ წყალობით და სიტყვებით შენით ძლევა ჯვარით ბარბაროსთა ზედა ივდაცულს ქართველს ერსა მოგვანიჯო. ავიბრუნოთ ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყნის მიწა. აღვიდგინოთ ერთიანი საქართველოს სამეფო და სამართლიანობა. გავიმკვიდროთ ღირსეული ადგილი მსოფლიოს თავისუფალ სახელმწიფოთა შორის და საფაროესა ქვეშე ჯვრისა დაგვიცნო. რათა გამარჯვებები ითი დღეობითა და შენ და მერწმენად ბედნიერნი ვიტყოდო. უფალო დიდება შენ. ამინ.